5 წელია უკვე რაც FIFA-ში ვარ. დავიწყე მართველობის საკითხებით, governance, რასაც ინგლისურად ქვია good governance. Და ხელმძღვანელობდი 2011 ფეხბურთის ფედერაციის FIFA-ს წევრების მართველობის საკითხებს. ამის შემდგომ 2 წელი გავატარე ჩვენი გენერალ მდივნის ფატმა სამურას ოფისის ხელმძღვანელად და მე უკვე ევროპის ფედერაციებზე გადავერთე და დღეისობით სტრატეგიული პროექტები მაბარია და ასევე თხოვნა იყო ხელმძღვანელობის რომ ეს მართველობის საკითხები ისევ ამეღო ჩემ კონტროლ ქვეშ და შესაბამისად დღეს სტრატეგიულ პროექტებთან ერთად FIFA-ს სტრატეგიის შემუშავებასთან ერთად, რომელიც 2020 წელს უკვე წარმატებით გავაკეთე, ისევ ეს მართველობის საკითხები არის ჩემს კონტროლ ქვეშ, ანუ 211 ფეხბურთის ფედერაციის წესდება, რომ იყოს შესაბამისობაში ფეხბურთის ფედერაციის FIFA-ს წესდებასთან. და იყოს ისეთი გარემო შექმნილი საფეხბურთო განვითარებისთვის რომ ფეხბურთის ფედერაციების დამოუკიდებელი საქმიანობა ჩაურევლად სახელმწიფოსგან ჩაურევლად იყოს წინა პლანზე დაყენებული. როცა უშუალოდ ევროპული ქვეყნები მებარა მაშინ კიდე უფრო ასე ვთქვათ პირდაპირი შეხება მქონდა, იმიტომ რომ რაც კი პროექტები კეთდებოდა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციაში FIFA-ს ხაზით უშუალო დაქვემდებარებაში იყო და განაცხადი ჩვენთან შემოდიოდა და ჩვენ უნდა გაგვემყარებინა ეს განაცხადი, დაგვემტკიცებინა და ბაზები, რომლებიც შენდება FIFA-ს ხელშეწყობით მთელი საქართველოს მასშტაბით ამაში პირდაპირ მონაწილეობას ვიღებდით ჩვენს შესაბამისად. საქართველოში დაბრუნებათ ამ თანამდებობაზე, ანუ დღესდღეობით მაღაზი ნამდვილად არ მიფიქრია, არც გუშინ არ მიფიქრია და გამორიცხული მგონია ესეთი რაღაცა. რას ვაკეთებ საქართველოსთვის, რაც შემიძლია ყველანაირად ვაკეთებ მაქსიმუმს. ყველა მიცის რომ საქართველოს წარმომადგენელი ვარ. დღეს აფრიკულ ფედერაციებს ხვდებოდით, აფრიკულმა ფედერაციებმაც იციან დღემდეც და დღეს შემდეგ კიდევ უფრო მეტად რომ FIFA-ში არის ადამიანი, ვინც არის თავის საქმის პროფესიონალი, არის საქართველოდან. და აბარია ეს კონკრეტული მიმართულება, რომელიც არის სტრატეგიული პროექტები და მართველობის საკითხები და ძალიან საინტერესო დისკუსია ქონდა, იმიტომ რომ მათ ისეთ გარემოში უწევთ მუშაობა, სადაც ყოველდღიურად აწყდებიან ამ პრობლემებს. Ну, დავიწყოთ იმითი, რომ მარტის შუაში არის FIFA-ს პრეზიდენტის არჩევნები და ჯანი ინფანტინოს არჩევა მოხდება შემდეგი 4 წლით, იმიტომ რომ სხვა კანდიდატი არ არის. შესაბამისად, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი გამოწვევა ჩვენთვის, ჩემთვის პირადად იქნება FIFA-ს სტრატეგიის შემუშავება შემდგომი 4 წლის ვადით, 2023-2026 წლების. მსგავსი პროექტი მე პირადად მებარა 2020 წელს და 2020-2023 წლების სტრატეგია გამოვიმუშავეთ, რომელიც საფუძვლად უდევს ყველაფერს, რაც FIFA აკეთებს. ეს არის ამოცანა ამ ყველაფრის არის ის, რომ ფეხბურთი უნდა გახდეს, რაც შეიძლება გლობალურ. უნდა მიეცეს ყველა, ვისაც აქვს სურვილი, იყოს ჩართული ფეხბურთში. და უნდა შეიქმნას ისეთ საფეხბურთო გარემო მთელი მსოფლიოში, რომელიც ხელს შეუწყობს, რაც შეიძლება მეტი ქვეყნის თუ კლუბის უმაღლეს დონეზე ასპარეზობას. ეს იქნება პირველი პრიორიტეტი, რომ იდეები
გადავიდეს დოკუმენტად და მოხდეს ამის განვითარება. საინტერესო პროექტები გველის სხვადასხვა მიმართულებით. დავიწყოთ ალბათ შეჯიბრებებით. შემდგომი 4 წლის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი ახალი შეჯიბრი გველის, ეს არის საკლუბო მსოფლიო ჩემპიონატი, ახალი ფორმატით 32 კლუბის მონაწილეობით. ფაქტობრივად 4-ჯერ მეტი კლუბი მიიღებს მონაწილეობას, ეს იქნება პირველი დიდი ესეთი შეჯიბრი და ისტორიული შესაბამისად და ვთვლი რომ ძალიან საინტერესო რამ იქნება. ძალიან საინტერესო პროდუქტი იქნება, მსოფლიო ჩემპიონატი უკვე ნამდვილი არა 7 გუნდის მონაწილეობით, ამიტომ 32 ეს ძალიან სერიოზული მსოფლიო ჩემპიონატი იქნება, ძალიან საინტერესო ჩემი აზრით. წელს ქალთა მსოფლიო ჩემპიონატი გველოდება და ალბათ გვერდს ვერ აულით 2026 წლის მსოფლიო ჩემპიონატს სამ ქვეყანაში: ამერიკა, მექსიკა, კანადა და უკვე გაზრდილი რაოდენობით 48 გუნდით, რაც ასევე ალბათ ძალიან საინტერესო, ძალიან სხვანაირი და გამოწვევებით ახსოვსემ მსოფლიო ჩემპიონატი იქნება. აბსოლუტური კონტრასტი ყატართან, სადაც ერთ ადგილას იყო თავმოყრილი ყველაფერი. ჯერ მარტო იმ ხელა დისტანციები ამ სამ ქვეყანას შორის, თვითონ ამერიკის შიგნითაც, აღმოსავლეთ და დასავლეთ სანაპიროებს შორის იმ ხელა დისტანცია, რომ ყატართან შედარებით სულ სხვანაირი რამ იქნება. თქვენც იყავით ყატარში და ერთ ადგილას იყავით და ყველაფრის ნახო შეგეძლოთ, ასეთი რაღაცა იქ უკვე ვერ იქნება შესაძლებელი. დავიწყოთ იმითი, რომ ელემენტარულად ზაფხულში ამ ჩემპიონატის ჩატარება შეუძლებელი არის იქნებოდა კლიმატური პირობების გამო. ეს იყო გამოსავალი, რომელიც თელმა საფეხბურთო საზოგადოებამ ერთობლივად გადაწყვიტა. სხვა ალტერნატივა აქ არასეობდა. წარმოუდგენელი ჩანდა ეს ყველაფერი, განსაკუთრებით იმის გამო, რომ ჩემპიონატები შეჩერდა ამისთვის, მაგრამ როგორც ხედავთ, გაამართლა. ძალიანაც გაამართლა, იმიტომ ისეთი თამაშები იყო დაძაბული და საინტერესო და მოულოდნელი შედეგებით და თავის გასაგიჟებელი ფინალით, რომ ლაპარაკი იმაზე, რომ არ გაამართლა ან არ იყო საინტერესო, ზედმეტი არის. ძალიან საინტერესო, ძალიან ისტორიულიც, გამომდინარე ალბათ როგორც იქნა მესის გაჩემპიონებით, ალბათ ყველასთვის განსაკუთრებით დასამახსოვრებელი ფინალი და მსოფლიო ჩემპიონატი ვიხილეთ. ისეთ რა ბევრისთვის იყო სენსაცია და მოულოდნელობა, ვინც ჩახედული ვართ თუ რას აკეთებდა მაროკოს ფეხბურთის ფედერაცია ბოლო წლების განმავლობაში ფეხბურთის განვითარებისათვის. თქვენ რომ ნახოთ, როგორი ინფრასტრუქტურა აქვთ და როგორი საორჯიშო ცენტრები აქვთ გაკეთებული, რამხელა ყურადღებას უთმობენ თქვა ცნელთა განათლებას, ტალანტების განვითარებას, თუნდაც გადახედეთ სათამაშობენ ეს ფეხბურთელები, აი ამ ყველა კომპონენტმა თავის განსაკუთრებული მონდომებით, შესანიშნავი მსვლელით, ყველა ამ პატარა დეტალმა ერთობლიობაში მოქცა ის, რაც ბევრისთვის სენსაცია იყო, მაგრამ საფეხბურთო წრეებში ნამდვილად არ იყო მოულოდნელობა, იმიტომ რომ უკვე 10 წელია ფაქტიურად ამზადებდნენ აი ამ შედეგს, რომელიც ძალიან დამსახურებულად დადეს კიდევაც. იმედ გაცრუებასთან იყო დაკავშირებული, შეიძლება არა მარტო ჩემი, არამედ ძალიან ბევრი ფეხბურთის გულშემატკივარის. მე აქ არ საუბრობ გერმანიის გულშემატკივრებზე, თვლიერ რაც უფრო მეტყანს შეძლებს ესეთი დონის გუნდი ჩემპიონატში მონაწილეობის მიღოს, მით უკეთესია და საინტერესოა, მაგრამ ამას დამსახურება უნდა, მარტო ძველი რეგალიების გამო ეს არ მოხდება და ალბათ ბოლომდე ვერ შეაფასეს თავისი შესაძლებლობები, შეიძლება ისე სერიოზულად არ მიუდგნენ, როგორც
უნდა გაეკეთებინათ. Მან ფაქტია, რომ აბსოლუტურად დამსახურებულად აჩვენეს ის შედეგი, რაც აჩვენეს და გამოემშვიდობენ მსოფლიო ჩემპიონს დროზე ადრე. Თუმცა ვიცი, რომ ძალიან სერიოზულად გააანალიზეს ნაჩვენების შედეგი და ფაქტიურად ის პროექტი, რომელიც უკვე დაწყებული ჰქონდათ, ეს არის გერმანიის საფეხბურთო კამპუსის შექმნა, აკადემიის შექმნა, ეს დააგვირგვინეს და მე მგონია დაბრუნდებიან, წარმატებით დაბრუნდებიან, უკვე 2024 წელს ევროპის ჩემპიონს მასპინძლობენ და იქაც ალბათ უნდა სიურპრიზებს ველოდოთ მათგან. ჯერ ესერ დავიწყოთ იმით, რომ 2006 წელს მსოფლიო ჩემპიონატი, ვისაც ჰქონდა ბედნიერება და ნახა, რას ნიშნავს გერმანიაში ასეთი მაღალი დონის ტურნირის ჩატარება, ალბათ თამამად შეიძლება თქმა იმისა, რომ 2024 წლის ევროპის ჩემპიონატი ძალიან საინტერესო ჩემპიონატი იქნება. Ძალიან განსაკუთრებული განწყობა იქნება ქვეყანაში და ჩემი აზრით, მიუხედავად იმისა, რომ ფაქტურად კარს მომდგარია ერთი წელიწადია დარჩენილი, ცოტა მეტი, შეიძლება დღეს ფავორიტად არ განიხილებოდეს გერმანია, თუნდაც ნაჩვენების შედეგიდან გამომდინარე, რამოდენიმე თვის წინ, განსაკუთრებით მაშინ, როცა სახში თამაშობ, თუ ბედმა გაგიღიმა და წარმატებული სტარტი აიღე, ამან შეიძლება ძალიან დიდი ენერგია მისცეს მთელ ამ პროექტს და მე ნამდვილად არ ჩამოუწერდი გერმანიის ნაკრებს, არა მხოლოდ როგორც მასპინძელს, მაგრამ მითუმეტეს როგორც მასპინძელს, მგონია, რომ ერთ-ერთი ფავორიტი უნდა იყოს გერმანიის ნაკრები. ჯანი ინფანტინო, როდესაც უეფაში იყო გენერალ მდივანი, ძალიან ბევრი იბრძოლა იმისთვის, რომ ერთა ლიგა, როგორც დამატებითი შეჯიბრი, შემდგარიყო. ჩვენთვის, ჩვენაირი ქვეყნებისთვის, პატარა ქვეყნებისთვის, ეს ალტერნატიული შანსი დიდ ტურნირებზე მოხვედრის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ელემენტარულად მინდა გავიხსენო, ჩემი პრეზიდენტობის დროს პირველი ჩვენი შესარჩევი, რომელიც 2006 წლის შემოდგომაზე დაიწყო, ახალი დამთავრებული იყო მსოფლიო ჩემპიონატი გერმანიაში და ჩვენ ჯგუფში იყვნენ ორი ფინალისტი, იტალია და საფრანგეთი, იყო უკრაინა, იყო შოტლანდია და ფაქტიურად თავიდანვე იცოდი, რომ შეუძლებელი იყო იმ გუნდიდან, იმ ჯგუფიდან გასვლა, ნუ რაღაცა წარმოუდგენელი ფანტაზია იყო. ვახსოვთ ალბათ შოტლანდიამ როგორ ითამაშა, კინაღამ გავიდა და შოტლანდიასთან რომ მოვიგე თბილისში, ამის გამო ვერ გავიდნენ პირდაპირ და იტალიამ კიდე გადაასწროეთ. ეს სულ მეორდებოდა, იმიტომ რომ სულ ვიღაცა დიდი გუნდები ყავს ჯგუფში და იმითი, რომ ერთა ლიგის ალტერნატივა მოვიდა, ჩვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და უნიკალური შანსი მივიღეთ კიდევაც, სამწუხაროდ ბოლომდე ვერ იქნა საქმე მიყვანილი, რას ისო ფეხბურთია, ესე არის. ისეთ ფეხბურთელები, როგორც ხუიჩა კვარაცხელია, იბადებიან საქართველოში საკმაო სიხშირითაც. ბევრი ქვეყანაა, რომელიც უდიდესი ნატრო აქვთ, რომ ესეთ ფეხბურთელები აღმოცენდნენ, მაგრამ არ ჩანს ესეთ ფეხბურთელები. ჩვენ გაგვიღიმა ბედმა, რომ გვაქვს ფეხბურთის ნიჭი, ისე როგორც სხვა სპორტის სახეობებს, ამ ფეხბურთზე ვილაპარაკოთ ახლა, განსაკუთრებული ნიჭიერი ბავშვები იბადებიან საქართველოში. ამას უნდა განვითარება, მოფრთხილება და ისეთ შემთხვევა შეიძლება ყოველდღე არ არის და 20 წელიწადში ერთხელ არის ხოლმე, მაგრამ ისეთი პირი უჩანს, რომ ისე ვითარდება ყველაფერი. ძალიან დიდი იმედი გვაქვს ყველას, რომ ხუიჩას თამადობით მთელი ეს თაობა ნიჭიერი, რომელიც მის გარშემოა შეკრებილი, ძალიან ბევრ თაობას
ქართველ ფეხბურთელების გულშემატკივრების შეძლებენ და ძალიან დიდ სიხარულს მიანიჭებენ და ყველა სულ მოუთმენლად ველოდები. ნაპოლის გულშემატკივრები გავხდით მთელი საქართველო და იმედია საქართველოს ნაკრების სახელითაც შეძლებთ იმ წარმატების მიღწევას, რასაც მართლა თაობები იყო საბჭოთა კავშირის დროს და არც კი ღირსებიათ ეროვნული ნაკრების მაისურის ჩაცმა და იმაზე ფიქრი ზედმეტი იყო, რომ საქართველოს სახელით დიდ ტურნირზე თამაში. იმედია ვიხილავთ, მოვასწრებთ ჩვენ, მოვესწრებით ამის ნახვას.